davilo principima Serma eroi. Ti mi ხება ქართული გერმანული თეატრი პირველი მსოფლიოს დროს, ეს არის კერძოდ კონკრეტულად თქვა ქართული ეროვნული კომიტეტის მოღვაწეობა და საქმიანობა გერმანიასა და არამხოლოდ გერმანიაში, ამიტომ გერმანიის მოკავშირეების ტერიტორიაზე 1918 წლებში. ამ წიგნისათვის მასალები მოიპოვენ საქართველოს საქართველოს არქივში, მაგრამ ძირითადად მაინც გერმანიასა და ავსტრიაში, საფრანგეთშიც და აი ამ დოკუმენტებს ემყარება წიგნი, რომელიც მე ვფიქრობ არამხოლოდ ვიწრო სამეცნიერო წრეებისათვის შეიძლება იყოს საინტერესო, არამედ ყველა იმ ადამიანისათვის, ვინც არის დაინტერესებული საქართველოს ისტორიით, განსაკუთრებით მეოცე საუკუნის საქართველოს ისტორიით, რადგანაც აი ამ პერიოდიდან იწყება ვთქვათ თავიდან ბრძოლა საქართველოს დამოუკიდებლობისათვის, ამას მოჰყვა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება 1918 წელს და ეს მე ვფიქრობ არის ყველასათვის და საქართველოს ისტორია ინტერესებს საინტერესო პერიოდი.